მოძრაობა ეროვნულების წევრებისთვის ცნობილი გახდა, რომ საქართველოს ხელისუფლება ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ფიზიკურ ლიკვიდაციას გეგმავს. შალვა ხაჯაბურძის განცხადებით, ხელისუფლება კრიმინალურ ავტორიტეტებთან და ზონდერ ჯგუფებთან ერთად სამეგრელოში დაგეგმილი ქართული ოცნების მშვიდობიან აქციაში ჩხუბის პროვოცირებას გეგმავს, რაც სისხლის სამართლებრივი წესი დაჯადია და პასუხისმგებლობა ბიძინა ივანიშვილს დაეკისრება. ქუთაისის აქციის წინ რამდენიმე კრიმინალური ავტორიტეტი ხელისუფლების წარმომადგენლებს, კერძოდ ახალაიევს და კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებს ჩაყვანილი ყავდათ კონსპირაციულ ბინებში ქუთაისში და ჰქონდათ შეახვედრეს იქაც კრიმინალურ ავტორიტეტებს. დავალება გაიცა ამ პირებისგან, რომ აქციაზე რაც შეიძლება ცოტა ხალხი მისულიყო და მეორე, თუ შესაძლებელი იქნებოდა, მომხდარიყო აქციის არევა. მას შემდგომ, რაც ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა თავისი პოლიტიკური აქტივობის შესახებ და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც ჩატარდა რამოდენიმე ფართომასშტაბიანი აქცია საქართველოს მასშტაბით, ხელისუფლების მხრიდან მოხდა კრიმინალების გააქტიურება და ამავე დროს არის შესაძლებლობა იმისა, რომ მოხდეს გარკვეული პირების და თუნდაც ოპოზიციის პირველი პირის ფიზიკური ლიკვიდაცია.